არის მნიშვნელობა აქვს ხა კნევი იქნება თუ და სპორტი იქნება ადამიანს შეიძლება გამხნევა ანუ იმიტომ კი არა რომ აი რაღაც და მემართება და იმიტომ რომ აი პირადად იმ ადამიანის მეშინი აი სულ თუ მაქვს ეს ეგო შიშის რაღაც და თრგუნის მომენტი მაქვს ის რომ აი ხალხი რომ მიყურებს მოგესალმებით მეგობრებო, მე ლევანი ვარ და კრივის სეზონის მორიგი ეპიზოდით ამჯერად ვერის ბაღის კრივის დარბაზიდან გიბრუნდებით. თავიდანვე გეტყვით, რომ აუცილებლად გამოიწერეთ ჩვენი YouTube-ის არხი სახელად Boxing Season და Facebook-ის გვერდი Boxing Georgia. ეს ძალიან მნიშვნელოვანია როგორც ჩვენი გადაცემის პოპულარიზაციისთვის, ასევე მთლიანად ქართული პროფესიონალური კრივის წინ წამოწევისთვის. რაც შეეხება დღეს ჩვენს გადაცემას, ჩვენ გვყავს არაჩვეულებრივი სტუმარი, ძალიან საინტერესო. ეს არის გორელი ქალი მოკრივე ნანა დოკაძე. ნანა უკვე საკმაო ხანია, რაც პროფესიონალურ რინგზე ასპარეზობს, აქვს წარმატებები მიღწეული როგორც საქართველოში, ასევე საზღვარგარეთ, არაერთი ბრძოლა აქვს გამართული და დარწმუნებული ვარ, რომ წინ ძალიან საინტერესო და ძალიან ბევრი ისეთი კითხვა შეგვიძლია დაუსვათ, რომელზეც საინტერესო პასუხებს მივიღებთ. ნანა, გამარჯობა, მოგესალმები. როგორ ხარ და პირველ რიგში მაინტერესებს თუ უყურებ ხოლმე ჩვენს გადაცემებს და რამდენად მოგწონს კრივის სეზონის ეპიზოდები? კარგი, პირველ რიგში თქვენ როგორ ბრძანდებით? ჩვენი ვარმე. თქვენს გადაცემას რა შეეხება, უყურებ სულ, იმიტომ რომ სულ ძალიან ბევრი სტუმარი ყავდა, რომელთან ერთადაც ვარჯიშობ ჩვენს და ერთადაც ქონია მოგზაურობას და ერთად ვარჯიშობს და ну, в принципе, ყველა ახლობელია რა. ერთადაც მოგვიწია მე და შენ გერმანიაში, მოკლედ ასპარეზობა და ვფიქრობ, იქაც კარგი ვიდეო გამოგვივიდა და კარგი თავგადასავალი იყო და სასიამოვნო. ნამდვილად, რა ვიცი. სამომავლოდაც იმედი მაქვს, რომ კიდე არაერთხელ მოგვიწია. სულ მაგაზე ვიწერო. მოკლედ, ნანა, მინდა დავიწყო საუბარი შენთან თქვენი კრივის დარბაზით, რომელიც გორში მდებარეობს და ვიცი რომ ეს დარბაზი იყო სარემონტო საკმაოდ პირობები არ იყო შესაბამისი, ეხლა მიდის რემონტი თუ უკვე დასრულდა, ყოველ შემთხვევაში ეს შენგან მაინტერესებს ეხლა ეს ყველაფერი რა ეტაპზეა გორის დარბაზში სიტუაცია და კიდე ერთი კითხვა მაქვს, აი ამ რემონტის დროს ვარჯიშისას შექმნილ პრობლემებს რამდენად უმკლავდებოდით კორელის სპორტს? ხო, ანუ თავიდან დაახლოებით 19 იქნება ალბათ რაც რემონტება ჩვენი დარბაზი, ძალიან ცუდი პირობები იყო, ფაქტობრივად გამოსაცვლელი სივრცე არ ქონდა პირობებს და რავი, ეხა ძალიან კარგად რემონტება და უახლოეს მომავალში თან მალე რამდენიმე დღეში გაიხსნება. უკვე გაიხსნება ოფიციალურად. ნანამდე ზოგი ღიეცის ქვეშ, ზოგი დარბაზში, ვისაც ფინანსური შესაძლებლობა არ აქვს, აქვს შესაძლებლობა, რომ წვრთნა მოავარჯიშოს ღიეცის ქვეშ. მოკლედ ასე თუ ისე ცდილობდით, რომ ხო, ანუ უფრო პატარა ბავშვებს ეხება, რომ პატარა ბავშვებს. ხო, თან ახლა ზაფხულის პერიოდი იყო და ეგ კარგად დაემთხვა, რომ ხო, რომ არც სიცი. მაგრამ პროფებისთვის არ არსებობს საფრთხე ხარი და ცოტა რთულია, მაგრამ რაც თავარია, აუცილებელია ეს ბოლო დაბრკოლებაც უნდა გადაიტანოთ, რომ ახალ დარბაზში, ახალი ხალისით, განახლებული ინვენტარით, ჩვენ დარბაზი. მოკლედ, წარმატებები მინდა გისურვოთ თქვენ და დიდი მადლობა, გვეწვიეთ. ჩვენ დარბაზი და კი შეიძლება მაგაზე ვისაუბრეთ ჩვენ, რომ რა ვიცი, ნახოთ, შეიძლება გორის მოკლედ თქვენ დარბაზიდანაც გავაკეთოთ ერთი სიუჟეტი და მე მგონი დააინტერესებს ჩვენს მაყურებელს. ეხლა რომ გადავდეთ პირადად შენზე, როგორ მიდის შენი იმზადების პროცესი? ვიცი რომ ახლა ეს მომავალ შეიძლება ბრძოლაც კონდეს ევროპაში, რა ხდება ამ კონტექსტით? ვარჯიშობ ჯერჯერობით გორის დარბაზში. წვრთნელი მავარჯიშებს. ვარჯიშობ სისტემატურად და კი. ცდილობ რომ იყო ფორმაში და უკვე კონკრეტულად რო იქნება, მე ხო, ნუ რო შეჭიბრს. მოემატება მე ინტენსივობაც ვარჯიშს.
ნანა, მოკლედ შემდეგ კითხვას რაც შეეხება, ჩვენ როგორც კი აღვნიშნეთ, ერთადაც მოგვიწია ევროპაში მოგზაურობა, მე ვიყავი შენი სეკუნდანტი რინგზე და მოკლედ აი მოგზაურობის დროს კიდევ უფრო ახლოს იცნობ ადამიანს და ბევრ რაღაცაზე ვისაუბრეთ ჩვენც და ძალიან თვალშისაცემი რაც იყო ჩემთვის, ეს იყო შენი ძალიან უპირობო მხარდაჭერა შენი თანაგუნდელების მიმართ, ისედაც ვიცი აქ საკრავო შოუებზე მოყვები ხომაგობ ხოლმე შენ გუნდელებს, შენი მწვრთნელის მიმართ. მინდა მითხრა საერთოდ რა სიტუაციაა თქვენ დარბაზში, როგორ უდგახართ ერთმანეთს გვერდში და აი ამ ყველაფერზე როგორ მიდის ზოგადად საწვრთნელი პროცესი. Ну, а შეიძლება გვერდში დგომას, ვიცი, რამდენად მნიშვნელოვანი არის სპორტსმენისთვის, როდესაც ადიხარ რინგზე და გაქვს შეჯიბრი, ისეთი ანუთული ფსიქოლოგიური მომენტიც არის რა და ყველა სჭირდება, არის მნიშვნელობა აქვს, ხა კრივი იქნება თუ რა სპორტი იქნება, ადამიანს სჭირდება გამხნევა. ხარშიდგომა. ხო, ძალიან დიდ რაღაცას და იმიტომ რომ მეც ვიცი ჩემზე რამდენადაც მოქმედებს, მინდა რომ ეს რაღაც ჩემი წვრილი შევიტანო იმ მოცემულ მომენტში და დარბაზს რაც შეეხება, კარგი სიტუაცია, იმიტომ რომ ყველა აი რაც რა პერიოდიც მე დავდივარ დარბაზში, არასდროს არ მქონია უთანხმოება არავისთან, არის წესრიგი, დისციპლინა და ნუ შრომობს ყველა რა, არ არის აი там карги ситуация, моклет ра, ყოველთავის საქმეში ჩართული და გაუგზავნოთ ვარჯიშობენ ბიჭები. გოგოებიც. და ხო და ეს მაინტერესებს ახლა აი თუ არის მომავალი თაობა, გოგოები რამდენი არიან, თუ არიან, თუ ემზადებიან, ახალგაზრდები თუ მოდიან. ხო, ან პა ჩემი ასაკის გოგოები უფრო პატარა გოგოები არიან და მიხარია რა რომ მეც თავის უფრო ადრე რო გამეგო, ეს გავიგე იმასა შედარებით. და ადრე ჩავთვლიყავი ამ საქმეში და ადრე დამეწყო ვარჯები, ადრე ასაკშივე უფრო კარგი იქნება და მიხარია ხა რო ხედავ რა პატარა ასაკის გოგოები ინტერესდებიან ამ სფეროთი და მოდიან და ვარჯიშობენ, ძალიან მიხარია. ესე იგი არის დაინტერესება ახალ თაობაში? კი. და შეჩხუბენ გოგოები, ბევრი გოგო არის ჩვენთანაც, რომელიც აი ბიჭები ვერ ეჩხუბებიან და ძალიანაც კარგი, მხოლოდ და მხოლოდ მივესალმებით. რაც მეტი ახალგაზრდა გოგო იქნება თუ ბიჭი იქნება ჩართული კრივში და სპორტში და საკუთარ თავის რეალიზებას მოახდენს, რა თქმა უნდა, მხოლოდ და მხოლოდ უკეთესი არის. აი შენ ახსენე რომ ცოტა გვიან ჩავერთეო საკრივო ბატალიებში. მოდი დავიწყოთ აი სულ თავიდან, როგორ შემოვიდა კრივი შენ ცხოვრებაში და რატო გადაწყვიტე რომ ამ საქმით პროფესიონალურ დონეზე დაინტერესებულიყავი? კრივი ძალიან უცნაურად შემოვიდა სიმართლე რომ გითხრათ ჩემს ცხოვრებაში. ანუ რეკომენდაცია გამიწია, არ მახსოვს, მაგრამ ის ნუ მოკლედ ესე დაიწყო რეალურად, არც ეს ექიმა არ მახსოვს, რაზე ვიყავი, გამიწერა რეკომენდაცია, რომ კარგი იქნება და ფიზიკური დაღლა ჩემთვის, ანუ ფიზიკური ვარჯიში რა. და მეც ან მაშინ ვარჯიშობდა ხოლმე ჩვენთან ერთი გოგო რა, გორში და ყველა ის რო გაივიდა ხოლმე ეს გოგოს მომაზე ამბობდა, ეს მოკრივა ის ის და მეც ძალიან მინდოდა, ძალიან მანდიდან მაინტერესებდა რა. და მე მოხდა ისე რომ მივედი ვარჯიშზე და მომეწონა, მე რაღაც აღმოჩნდა რომ შეგეძლო. ხო, აი ხო მაგაზე გავაგრძელებდი, მაგრამ მე მაგაზე თალკი კითხვა და მაგ აღარ იმასკენდი რომ აი როგორ ხო ანუ ესე აღმოჩნდა მანდიდა რომ გავეკიმო გამწია რეკომენდაცია რომ სასაცილოდ მარა ხე რეალური და გოლდფელი ეგ არის თორე ვიტყოდი მაშინ აი ბოშობინდა რომ ფელოდი შემიოცნება იყო ხო კი არა გოლდფელი ეგ არის. მაგრამ მე ვიცი რომ სანამ კრიუზით დაკავდებოდი ბავშვობაში სპორტის სხვა სახეობითაც იყავი, ფეხბურთით დაინტერესებული. ხო, ფეხბურთით ვიყავი, 3 წელი დავდიოდი ფეხბურთზე სხვათა შორის და მაშინ ოღონდ ისეთი სიტუაცია იყო რომ რაიონიდან დავდიოდი და არ იყო სამწუხაროდ ხელშეწყობა, ეხლა გამოსწორებულია ეგ პრობლემა და მოგვარებულია უკვე და ვინც ვარჯიშობენ აქვთ შესაძლებლობა რომ იარონ ფინანსური დახმარებაც აქვს და ხელფასებიც აქვს. ჩემდროს ესე არისო და სამწუხაროდ ეს გამო არ მომიწია და ისედაც 3 წელი დავდიოდი და ეს მოედაზე თამაში მოუწოდა, მაგრამ ფეხბურთი მაინც ჩემს ვერ ჩაჯდა შენს. ხო, აი ვერა. მოდი აი ახლა თქვა ზუსტად კრივზე. ვიცი რომ შენი მწვრთნელი არის საჩკო ჯეირანაშვილი, რომელიც ამზადებს კიკბოქსიორები ყავს ძალიან ბევრი, ყავს მოკრივეები, ზოგი არის რო ორივე კიკბოქსინგში ციღებენ მონაწილეობას, ბიჭები გოგოები კრივში ციღებენ. შენ შემთხვევაში როგორ იყო თუ სადებედი კიკბოქსინგში თუ გიცდია და მე საბოლოოდ ესე კრივისკენ რატო გადაიხარე? ჩემთან მაგალითად როგორ იყო? იცი, თავიდან რომ მივედი ვარჯიშზე ძალიან მალევე აღმოჩნდა და რომ ზუსტი დარტყმას ჰქონდა, ძლიერი დარტყმას ჰქონდა უბრალოდ, ან გამოცდილება მინდოდა და
შეჯიბრზე გასვლა მინდოდა რა, ბრძოლა მინდოდა და პირველი შეჯიბრი მქონდა ღია რინგის. შეჯიბრი იყო და ღია რინგზე რო გავედი, მაშინ ანუ ორივე დებიუტანტები ვიყავით რა, მეც და ისე, ეგ იყო კიკბოქსინგი, მაშინ ვიჩხუე ებაგ ერთხელ. და მის მიუხედავად რო კარგად ჩაიარა ყველაფერმა პირველი რაუნდში, ეს გოგო ერთი რაუნდიც არ მიჩხუბია, სადღაც ნახე ეს წუთში წაიყვანა თავშო მწურს ხემა რა. პროფესიონალ ბოქსიორთან აჩუებოდა. რეალურად მაშინ ანუ საერთოდ არაფერი არ ვიცოდი რა, როგორ უნდა დამეტყანო, არ ვიცოდი მართლა. პირველად შევდგი მაშინ ინგზე ფეხი, ხო, მე სამწები ვიყავი და ნუ იმას კი ანუ აზრი ის არის რომ ბოქსი ანუ ჩამოყალიბებული პროფესიონალი ვეგონე რა და ის არის რომ კარგი შთავაზება დავტოვე და ამ კარგი ბრძოლა იყო და გამიხარდა ეგ რომ ძალიან კარგია, მოკლედ, ესე იგი თავიდანვე გამოგაჩნდა ნიჭი. მაგრამ სანახაობრივად ამაზე მართალია ბევრს დავობენ, მაგრამ ჩემთვის აი სხვა ნებისმიერ აი ნებისმიერ ჩხუბთან შედარებით, ანუ ჩემთვის უფრო სანახაობრივად ლამაზიც არის კრივი. კი, კიკბოქსინგთან აი ხო არის მე ანუ არც კი, რა თქმა უნდა, კიკბოქსინგის აა MMA აი მასისკლი და რაღაცა ბევრია იქ, მაგრამ სკრივში საყოველს მე თვითონაც ой, а мисте, кривის ტექნიკა და მოძრაობა და რაღაცა გაცილებით სულ სხვა. აი, მაინტერესებს ახლა შენ ქალი მოკრივე ხარ, კი თქვი რომ პატარა გოგონებიც არიან დარბაზში, მაგრამ ზირთადი მაინც ბიჭები არიან. რამდენად რთულია ბიჭებთან ერთად ვარჯიში, ანუ ეს მოკლედ სხვადასხვა განსხვავებული დატვირთვები გექნებათ, რა თქმა უნდა და ზოგადად აი სპარინგ პარტნიორების მოძიება ხო არ გიჭირს ხოლმე? სპარინგ პარტნიორის მოძიება არ მიჭირს, სიმართლეში ხარეს დროს, იმიტომ რომ როცა აი როცა მოსვლაი ხო არის რაღაც ესე დაალაგებული რომ ჯერ უნდა გაიარო გრუშაზე, უნდა სიმძიმეები აწიო, ისე დაიტვირო თავის და ოდის სპარინგის დრო არასდროს არ მქონია ეგ დაბრკოლება, რაღაც ბიჭი ჩემ წვრთნელთან სპარინგობს, სულ აი ძალიან იშვიათად და ზოგადად უფრო კარგი არის სხვადასხვა სპარინგ პარტნიორი, მაგრამ მე უფრო ჩემ წვრთნელთან, იმიტომ რომ ის იმ ანუ სიმილოს იმაზე გაგიმახვილოს თანაც გამოსასწორებელი. ანუ ის რა როგორ სადმე რა ანუ რამდენად უნდა ცემოს და როგორ და ანუ სწორად მაზოგინებს თავსაც და სწორად მოვაჩენს უფრო და განვითარებისთვის ხო უფრო სწორია, იმიტომ რომ შეიძლება ეხა თვითონ აი ბიჭებთან ერთად ვარჯიში ხო არ ქმნის რაიმე უხერხულობას რა რაღაცა. არა, თვითონ ბიჭებთან არა. არა, ისეთი ბიჭები ვარჯიშობენ სულ, რომ ეგეთი მეპირადად ეგეთი შემთხვევა არ მქონია, რომ აი რაღაც თავი ისე მეუზნო არ პირიქით, აი ყველა ბიჭი ძალიან კარგი და ძალიან წესიერი ბიჭები ვარჯიშობენ ჩვენთან. სასიხარულოა მოკლედ ეს ფაქტიც, რომ არ არის ესე რომ ვიღაც ოქს გონია რომ აიმე გოგო ვარ და იქ ბიჭებთან ერთად რა ვქნა და ის ბიჭები და ისინი ბიჭებს მოერიდოთ და რაღაცა. არა, ეს არის სპორტია, კრივია, დარბაზია, ყველა ერთი ოჯახი ვითხართ დარწმუნებული ვარ და შესაბამისად იქ რაღაცა ზედმეტი ნორმალურია. ხა ეგ ფაქტორი შეიძლება იფიქროს პირობითად გოგოს უნდა მოსწავლოს, შეიძლება იფიქროს აი ეს ბიჭია და რაღაც შეიძლება ისა. მაგრამ არა. მეც აქ ჩვენ დარბაზში ახაც არის ხოლმე გოგოები და შეხობები არის კი. ნუ გოგო ბიჭი ყველა ვარჯიშობს თავის საქმეს აკეთებს, აქ არის სპორტი და მეტი არაფერი პირველ რიგში. ესა და ეს. აი მაინტერესებს ახლა მაინც საქართველოსა და მარტო საქართველოსში არა, მთელ მსოფლიოში ზოგადად ხალთა კრივი ახალი ხილია მეტნაკლებად. ახლა მოდის წინ, ახლა ვითარდება, წინ მიიწევს და ასე შემდეგ და ხშირ შემთხვევაში ქალები, მე თუმეტეს ეს არის ძალისმიერი სპორტი და ხშირ შემთხვევაში აწყდებიან ხოლმე სხვადასხვა წინააღმდეგობებს, რომელსაც უნდა დაკავება ამ სპორტით და ზირთადად ეს მოდის ხოლმე ოჯახის მხრიდან სხვადასხვა შემთხვევაში. შენ შემთხვევაში როგორი ოჯახის წევრები როგორ შეხვდნენ შენს მოკრივებას? სხვა შორის ძალიან ანუ უფრო მეგონა რომ мама უფრო იქნებოდა თანახმად мама მაინც мама დედას ეხა ყოველ დედას უნდა რომ თავის გოგო რაღაც სიმღე და ცეკვა და რაღაც ხო და მამისგან უფრო ველოდი იმას, მაგრამ არა თანაბრად დედაც და мамаც დაგიტნენ გულს. ხო, კი, აი ნებისმიერ ანუ ფეხბურთზე რომ დავდიოდი მაშინაც არც ეგ მიუღიათ უცხოდ სადამდეც შეიძლება და ის გოჩი მიდგებოდნენ და რაც დამჭირებებია ძალიან мама ისე იყო რომ თავიდან ეგონათ რომ ეხლა იმიტომ რომ ფეხბურთზე დავდიოდი 3 წელი და ის ეგონათ რომ ეს ჩემი გატაცებაა და მოიწინდება. მე უკვე რომ დაინახსო ეს ნუ ღიარინგზე კაი გამოიმარჯვე კაია. პროფებში წახვედი თბილისში გამოიმარჯვე კაია და ეხლა რა იგი სუკერებში პირველ დრო თქვი
ლატვიაში მივდივარ, ამიტომ მივდივარ გორიდან. კი ლატვიაში, მერე შვეიცარიაში, მერე ის, მერე ის და ხო რა. და ეხა უხარია პირიქით და საზღვარგარეთ ყავს ორივე და ანახება ხომ თავის მეგობრებს ხო, კომაკობენ. აბა რა. ძალიანაც კარგი. მაინტერესებს ოჯახის წევრების ზოგადად ოჯახისგან ხარდაჭერა ნებისმიერ საქმეში, ნებისმიერ სფეროში და განსაკუთრებით აი ძალისმიერ სფეროში და გოგონებისთვის მით უმეტეს ძალიან მნიშვნელოვანია და კარგია რომ შემთხვევაში ეს კარგად დაეწყო. მეორე საკითხია, რას გრძნობ ხოლმე საზოგადოებისგან, ხალხისგან, ვიღაც უცხო ადამიანებისგან მაგალითად, როცა იგებენ რომ მოკრივე ხარ, რა რეაქციები მოდის ხოლმე? ხო არ არის მათთან და ამასთან დაკავშირებით რაიმე სირთულეები, რამე დაბრკოლებები და როგორ უკლავდები ამ ყველას? ხათო შორის მაგაზეც მოვიტყვები, რომ თქო რომ აი ვიღაცის გაკვირვებია რომ აი რა მოკრივი ხალი ხარ და რაღაც, არა, პირიქით რომ რაღაც არ მახსოვს. რომელიღაც ავაჭრო ცენტრში ვიყავი და ქალამთხრებში მოკრივი არ ხარ და მეთქი კი საიდან უნდა გაიგოს რა ტელევიზიაში ისე ხო არ გადის და მეთქი კი და აი მე შენ ვუყურე იმ დღეს შენ ბრძოლას რომ გაიმარჯვე ისე გამი აი კარგია და ცუდად არა სხვა დროს ავი რომ უფრო ან პირიქით იმას მეუბნებია რომ ხო შენი სტილი ხო მე შენ ვერ წარმომიდგენი რაღაც პალეტის ცეკო და მღერი ხარ და ის თან ისეთი ადამიანი ხარ, რომ შენ შენში ზის ეს ყველაფერი და ხელანურად არ ხარ და იმისთვის, რომ სელფებისთვის რო ხარ რაღაცა. სელფებით მიყურს ხარ შეშო. თან უნდა დამატებითი ეფექტია შენ შემთხვევაში. და ეფექტია, ანუ ესე რომ რაღაცას შევივიწროებინე კრივი და ის მომენტი არ მქონია. მაინტერესებს აი აქი ყველაფერი აქედან გამომდინარე, ალბათ ლოგიკურად ურჩევდი კიდეც და თუ ურჩევდი სხვა გოგონებს, რომ დაკავებულიყვნენ კრივით და შენი აზრით რა შეიძლება კრივმა მისცეს გოგონებს? სხვა გოგონებს აუცილებლად ყველა გოგონასაც და ყველა მამაკაცსაც ურჩევდი დაკავდნენ იმით, რის ისურვებიც აქვს და არ იყოს ის სტერეოტიპი, რომ ის ქალია და მას არ შეუძლია. ღმერთს არ გაუჩენია კაცი იმისთვის, რომ მოდი იჭუბე და ქალი იმისთვის რომ მოდი შენ სამზარეულოში იყავი და მოდი შენ იცეკვე. არა, ჩვენ თვითონ ვირჩევებს რა მიზანი გვაქვს ცხოვრებაში, რის ინტერესი გვაქვს, თუ მიყვებით მე ამ კრივი სფეროს, მიყევით. ამიტომ არანაირი სტერეოტიპის გამო არავის არ ურჩევა რაღაც სულზე, თუნდაც ინტერესზე თქოს უარი, რომ მე არა, იმიტომ რომ ეს გოგო საქმე არ არის. არ არსებობს გოგო საქმე. თავარია შენ შინაგანად გინდოდეს, გაბედნიერებდეს. ხო, ეს არის სპორტი. და ნარჩენი უკვე ყოველს თან თავის შესაძლებლობაზე არის დამოკიდებული. აი მაინტერესებს შენ თუ გქონია რამე ისეთ სიტუაცია ცხოვრებაში, რომ შენი საკრავონარები დაგჭირვებოდა ან გამოგიყენებია რინგს გარეთ. ალბათ ძალიან ბავშვობაში. ბავშვობაში იყენებდი. სკოლის პერიოდში მახსენდება მარტო. ხო, რომ სკოლის პერიოდში კი უჭუბობდი ხოლმე ბიჭებთანაც მიჩხუბია და გოგოებთანაც მიჩხუბია. ესე იგი თავიდანაც და ანუ ჩემი აზრით ასაკობრივია ყველა საკისეგასაკი მიჩხუბობა ისა. მე მით უმეტეს ფეხბურთს აიმას თამაშობდი, სულ უფრო ბიჭებთან თამაშობდი ვიდრე გოგოებთან. თამაშის დროს მით უმეტეს არა. ხო, ბიჭებთან უფრო ჩხუბობდი ვიდრე გოგოებს, ხო. გოგოებს რომ უფრო ადვილად დაჩაგრავდი. რა ადრეულ ასაკში ხარ? აღარ არის სამაგისოცა. ლაპარაკითვე გვარდები. ხო, გოლდრიგზე კი, ხო, ყო ისე გამიტარდი, რომ საუბრით მაგვარებ და არ არის. საჭირო ძალა ფიზიკური. არ გიჭრი, ენაც გიჭრი სათანადოდ და უკლეთ. მაინტერესებს აი ახლა სხვა თუ არის რაიმე ეს უკვე გასაგებია საზოგადოებრივი. აი უშუალოდ ვარჯიშის დროს, წვრთნის დროს რა არის რამე დაბრკოლება, ხელისშემშლელი ფაქტორები თუ გაქვს, რომ გახდე უკეთესი სპორტსმენი, განვითარდე უფრო, რას ისურვებდი, რომ გაუმჯობესებულიყო შენ გარშემო, რომ უკეთესი შედეგები დაგედო, უფრო წინ წასულიყავი და მეტისთვის მიგეღწია? რასაც ვისურვებდი და რასაც აქამდე მისურვია, იყო ის, რომ აი დარბაში სიტყვას დამზარებია წასვლა, იმიტომ რომ რაღაც ანუ არ ყოფილა ისეთი წესრიგი, ანუ ეს რემონტის მხრივ გოლის მოთორე. ხო და მაგ შემთხვევაში ეგ სიტუაცია გამოსწორდა და ეხა არის დიალური დარბაზი და მეტი ხელშემშლელი ფაქტორი, ანუ შეიძლება უკვე დამოკიდებული უთანხმოება და მართლა არ არის ისეთი, არის ბიჭები, არის გოგოები, რომ რაღაცა რაღაც უთანხმოება მქონდა. არა, არა, ეს ეგეთი სიტუაცია და ხელს დარბაზი არის, წვრთნელი არის, პარტნიორები არიან და დანარჩენი უკვე შენზეა დამოკიდებული. დარბაზი იდეალური, წვრთნელი იდეალური, მოკრივეები და გარემოს მნიშვნელობა აქვს ზოგადად ყველა საქმეში და ესე არის კრივშიც. მაინტერესებს ახლა შენი თვალით დანახული, მოკლედ შენ თბილისშიც არაერთი ბრძოლა გაქვს ჩატარებული,
შენთანო აღნიშნე რომ ევროპის არაერთ ქვეყანაში ყოფილი ხარ და მიგიღია მონაწილეობა სხვადასხვა შოუებზე, იქაც რა თქმა უნდა სხვადასხვა დონის შოუებია ხოლმე რო ჩადიხარ წინასწარ შეიძლება ზოგი ცოტა ის ხანაირად აორგანიზებს ყველაფერს ხო ცოტა ხანაირად მაინც სტერეოტიპულად საბოლოო ჯამში რომ შევადაროთ შენთვის რა მსგავსება და განსხვავება საქართველოსში და უცხოეთში რინგზე გასვლა შორის და რამდენად მოქმედებს მაგალითად აი შენი მაყურებლის თვალწინ რო გადიხარ ეს თუ გაძლევს სტიმულს თუ პირიქით შეიძლება ფსიქოლოგიურად დაითრკუნო ან უცხოეთში იქაური მაყურებლის თვალწინ გასვლა რამდენად მოქმედებს ეს ყველაფერი შენზე და რა სხვაობაა საქართველოსში და უცხოეთში რინგზე გასვლას შორის შენთვის? ძალიან ცუდია ზოგადად რომ მაყურებელი შენს ბრძოლაზე მოქმედებს, მაგრამ სამწუხაროდ არის და ვფიქრობ, რომ ჩვეულებრივი მომენტიც არის და ცოტა რთული არის, რომ ეგ გააკონტროლო, რომ არ იმოქმედოს მაგან შენზე, რომ ანუ შეჯიბზე რომ გადიხარ საქართველოსში, რომ გადიხარ, ანუ ესეც რთულია რა საქართველოში რომ ჭუბობ, რომ გიცნობენ, გიყურებენ და არ გინდა რომ შეცდომა დაუშვა და დიდ პასუხისმგებლობა მეტია. ამ საზღვარგარეთაც ასე ან განსხვავდება ჩემი აზრით რით, იცი? საქართველოში რომ ჭუბობ, ქართველები ჭუბობენ ძირითადად ერთმანეთში და ცოტა ისეთი სიტუაცია რა, საზღვარგარეთ რომ ჭუბობ, არის რა, იცი? არის იქ იმასაც გიკრავენ, ამასაც გიკრავენ საქართველოში ეს არის და საზღვარგარეთ არის როგორ, იცი? აი მთელი ბრძოლა რომ შენ წაიყვანო სიტყვაზე 4 რაუნდი ჭუბობ რა და 4 რაუნდივე რომ შენ წაიყვანო და მაგრადი ჭუბობ და ბოლოს ერთი მოგარტყავს რომ შენ იმაზე იყულებენ. იყულებენ და ისეთი სიტუაცია ხდება რომ რაღაც ერთხელი ყო ეგეთი მომენტი. პირველ დრო გავედი და მწყები ვარ, არ მქონია ბევრი ბრძოლა ჩატარებული და რაღაც მე ისე მოხდა რაღაც ბრძოლა რა მოხდა. მეთქი რა ხდება ესე რაგიჟებს ამხანს ეგ არის ის რომ სულ შენ მოკლაც ემი შე ხო მაგაზეთ ყმოიან და იმაშებიან და ანუ ითგუნები რა ანუ წემ იმათ იმას მაგრამ მე ბრძოლს და აქეთ გიყმოიან ხო მაგრამ აი ხშირ შემთხვევაში არის ხომ ეს რო კი ბრძოლის დროს ზე მაგრამ ბრძოლის მერე მე პირადად შევწრები ვარ ბერჯერ რომ მოსულან და ვიღაცები და გამოუხატოთ პატივის ცემა ყოჩო რაღაც ბრძოლის მერე კი პატივის ცემას რა შეგაქებენ რაღაცა ოღონდ ბრძოლის მერე და იქ არავის ხარდაჭერის იმედი იყო ხო ნუ ეგრეა ხა აქაც საქართველოსიც რო მე ელემენტარული ისე საქართველოსიც თავისიანს ჩამოვიცი ხა პატივის ცემა არის პატივის ცემა მე ვიცი რომ შევარწყობას არავის არ მივაყენ ეს პროგრამა ხა გულშემატკივრებით რა თქმა უნდა ქართულს გულშემატკივრებ და იმის სახელს დავიძახებ და მოარყავს დავიყვირე კიდევაც ხო და მაგას მომ უფრო რთულია აქაც ხდება იქაც ხდება და იქ ხა მე რომ მივდივარ მაქსიმუმ რა 5 მოკრივე გამომყვეს და გამომყოლი და მაქსიმუმ იმან დაიძახა ჩემი სახელი და იმთელი მასშტაბური რაღაც ის რო არის შოუ როა ხან არც ის მის ხომ წნელის ხმა არ გესმის და სეკუნდების ხმა არ გესმის რეალიტა ის არის რომელიც მოქმედებს რა მაინტერესებს აი შენ ახლა რამდენად ემოციური ადამიანი ხარ და რას გძნობ ხოლმე რინგზე გასვლის წინ თუ გაქვს რამე შიში ნერვიულ ალბათ რაღაც დონეზე ყველას აქვს და რაღაც კი განცდები და აი ამ ყველაფერს როგორ უმკლავდები და სად თავდება შენ ნერვი ხო აი რაღაც დონეზე შიში ყველას აქვს კი და მე ის კატეგორია ვარ რომ ძალიან ისე ანუ იმით კი არა რომ აი რაღაც დამემართება და იმით რომ აი პირადად იმ ადამიანის მეშინი აი სულ თუ მაქვს ეს ეგ შიშის რაღაც და თურგუნის მომენტი მაქვს ის რომ აი ხალხი რომ მიყურებს ანუ არ არის ოღონდ კომპლექსი აი სულ ის რომ აი მინდა რომ იმ ხალხს დავანახო ვინ შემიძლია რომ ეს თქვენი მოკრივე თქვენ თვალწინ გიცემოთ ხო და ეგ ის მაქვს რა და მაგაზე ვფიქრობ რომ აი ეს რო არ გამომივიდეს კი ჩემი თავის არწმენას მაქვს ჩემი თავის იმედიც მაქვს და ჩემი შესაძლებლობებისაც მჯერა მაგრამ არის ეგ ფსიქოლოგიური მომენტი რომ ხო გინდა თუ არა ღელა რომ აუდიტორიის წინაშე გადადის ხო ვფიქრობ აი თან ძირითადად თუ ანუ შეჯიბრები რას მქონია ჩემზე ბევრად უფროს ასაკთან და იგიც რო ისი ხა მე 2018 წელს ვიჩხუ მქონდა პირველი ბრძოლა 2018 წელს და რო ისი ხა მე დაბადებული არ ვიყავი ეს ქალი რო ვარჯიშობდა და ჩხუბობდა მომენტია რა ხო რთული კი სხვათა შორის ევროპაში ძალიან ბევრი ქალმოკრივეებში არის 35-36 წლის მეერე გადიან პროფესიონალურ რინგზე თან ისე რომ ისე კი არა რომ საიდანაც მოვიდნენ მანამდე საკმაოდ დიდი ბექგრაუნდები აქვთ უკან ხარულოები აქვთ რაღაცები აქვთ ჩხუბარს ხო ანუ გამოცდილება დიდი აქვთ ხოლმე ხშირ შემთხვევაში ანუ ძალიან შეიძლება ჩემ ხედრია რაღაც 22 წლის 23 წლის გოგო იქ
იბრძოდეს და რინგზე იყოს და მოკლედ ამ კუთხით უფროსი ქალები არის ხო ყოფილა შენ ყოფილი ყველაზე უფროს ქალთან 51 წლის ქალთან ჩხუბია და კაი მივესალმები მაგას თუ დიახ თუ და რაღაც ის მომენტი არის რომ პატარა რა ხარ და რაღაც შეიძლება როგეკუთვნის და ან როიჩუმეთი გამოცდილება კი მეტრო მნიშვნელოვანი რაც არის ამ სფეროში არის ის რომ კონდეს გამოცდილება შეიძლება იყოს ძალიან ძლიერი იყოს სტრაფი მაგრამ მაინც მთავარი არის ჩემი აზრით მთავრესი გამოცდილება და ის როიცი რომ შენზე მეტი აქვს უკვე ხო რაღაცას რა თქმა უნდა ცოტა რო გადავიდეთ უცხოურ კრივზე და ზოგადად სოფლიო კრივზე თუ შეგიძლია მითხრა ზოგადად შენი საყვარელი მოკრივე ვინ არის ჩემ საყვარელი მოკრივე არის კონორ მაკგრეგორი ხოლოდ ოღონდ დანიშნია არა თავისი ეპატაჟურობით ხო თავისი ეპატაჟურობით კი იმიტომ რომ შოუმენია და მომწონს რა ზოგადად აი ისე დაიწყო მაგ ადამიანმა ბრძოლა და ისეთი რაღაცები აქვს გამოლიან რომ ეკითხებ ხოლმე ისტორიებს ან მომწონს და მიხარია რომ აი ძალიან პატარა რაღაცი და რომ ძალიან დიდ რაღაცამდე აღწევენ ძალიან მომწონს ანუ ბევრია და ბოლოს კრეშიც დაამთავრა ესე არის რა ეხა არ არსებობს თავიდანვე რომ ისე გაბრწყინებული დაიბადო ადამიანი რაღაციდან ნუ მიიღწია ესე და ისრომო და მიიღწია დღევანდელ მძიმე წონას მოკლედ არის ძალიან საინტერესო ვითარდება მოვლენები მსოფლიო კრივში. მოგეხსენებათ უსიკმა დაამარცხა ორჯერ ენტონი ჯოშუა, იყო საუბრები რომ ფიურისთან უნდა ებრძოლა, მაგრამ თითქოს ფიური მერე ჯოშუას შეუთანხმდა, მერე ეს ბრძოლაც ჩაიშალა. მოკლედ ბევრი რაღაცეები ნენელა იკვეთება, მაგრამ ბოლომდე გარკვეული არაფერი არ არის. აი ამ მოკრივეებიდან როგორც არის ტაისონ ფიური, ალექსანდრ უსიკი, ენტონი ჯოშუა და დეონთეი უაილდერი, რომლებიც ითვლებიან და ჯო ჯოისი მოსდევს, ასე ვთქვათ, კიდე ამ 4-ულ ჩემი აზრით, რომელი არის შენი ფავორიტი, რომელს თვლი რომ ძიმე წონაში ყველა ძლიერია და ვის ქომაკო? ტაისონია, ხა მე უფრო რატომ რაც ანუ უსიკის და ჯოშუას ბრძოლის დროს აი აი მე კონა დარწმუნებული ვიყავი და ყოველს ესე მე მეთქი ჯოშუა მოიგეს ჯოშუას ჯოშუა მოიგეს არა მოიგო უსიკმა სამწუხაროდ მოიგო უსიკმა ჩემთვის სამწუხაროდ მე მინდოდა რომ ჯოშუას მოიგო და ჩემი ვარაუდები გამოსახა ხოთა შორის მეორე ელენეს იყმაშვილი ჩვენი მოკრივე ისიც ძალიან ჯოშუას ძალიან ისეთი ფანი არის და მაგრამ გულშემატკივრობდა ელენეც მაგრამ სამწუხაროდ უსიკმა მე ჯოშუას მივცემდი მან გამარჯვებას უპირობოდ მაგრამ რინგზე წყდება ყველაფერი და ამ ეტაპზე მოკლედ ძალიან საინტერესო შოუ ეწყობა სულ მალე ბრიტანეთში 15 ოქტომბერს ლეგენდარულ არენაზე ლონდონში მოკლედ იმართება გრანდიოზული საკრავო შოუ, რომელშიც მხოლოდ ქალები მიიღებენ მონაწილეობას. და არის ძალიან ბევრი ბრძოლა, მაგრამ მთავარი ბრძოლები არის ორი, ასე ვთქვათ, რომელიც გამოყოფად გაგუჭირდება, რომელი უფრო მთავარია. ერთი არის სოფლიო ჩემპიონის ქამრისთვის საშუალო წონაში, სადაც დაუმარცხებელი მოკრივეები ხვდებიან ერთმანეთს, ესენია კლარესა შილცი და სავანა მარშალი, რომელსაც ორივე საქმე 12-0-ზე მოგება და მოკლედ საშუალო წონაში ამათმა უნდა დაისაკუთრებს, ერთ-ერთი დაისაკუთრებს ყველა ქამარს. და მეორე ასევე მსუბუქ წონაში ბრძოლა, რომელსაც უკვე ამერიკელი მოკრივეები უპირისპირდებიან ერთმანეთს, ეს არის მიკაელა მეიერი და ალისა ბაუმგარდნერი. ზოგადად ქალთა კრივი, როგორც ვთქვით, ეხლა იწყებს და ეხლა ვითარდება და უფრო იხვეჭს პოპულარობას. შენი აზრით, აი ამ ბრძოლებიდან რომელი იქნება შენი ფავორიტი, თუ გააქვს რამე მოსაზრება და ამავდროულად მინდა კითხო, თუ ისურვებდი, რომ საქართველოსშიც ამ თუ წარმოგიდგენია, რომ ჩატარებულიყო ისეთი საკრივო შოუ, რომელიც მხოლოდ ქალები მიიღებდნენ მონაწილეობას და ასე ვთქვათ, ქალთა კრივის დიდი ზეიმი რომ მოგვეწყო. პირველ ბრძოლას რაც შეეხება, ჩემი აზრით კლარისა უფრო ვარსკვლავი არის და ნუ ორი იმის მიუხედავად რომ ორივე თანაბარი შანსები აქვს, მაინც მგონია რომ უფრო კლარისა წაიყვანს ბრძოლას. შეთანხმების მგონია რომ ბოლომდე იქნება. ხო, ვადაზე და ვერ დაამყაროს ეს კლარისი, ხო, ისე მგონია რომ ისეთი ბრძოლა იქნება. ანუ შანსებიც ეგეთი არის რა, მაინც მგონია რომ
კლარისა მოიპოვებს გამარჯვებას, იმიტომ რომ უფრო ფსიქოლოგიურად ისეთი გოგო არის რა. კი და თან რაღაც უფრო ვარსკვლავია უფრო. შეიძლება ხო და ისეთი გოგო. ჯეიკ პოლს შეუთვალა რომ მაგრა დაგნაყავო და ხო და მაგიტო რომ ისეთი გოგოა და რო იცი ხა შენ რო აი ხო ნუ რო იცი ხა ეგეთ გოგოს ეჩხუბები რა. არ არის. მანდ ისეთი მომენტია რომ ვერ ვიტყვი ხა რომ მაგის მოწინააღმდეგე კი, მისი მიღწევები მეტყველებს ყველაფერზე, რომ არც არ არის უსტი. და ძლიერია, მაგრამ მეც სიმართლე გითხრა, უფრო კლარისა შილცისკენ ვიხრები, ჩემი აზრით, შეუძლია მოვიკოს, მაგრამ დანარჩენი უკვე რა თქმა უნდა რიგზე უნდა. ხო, ну თანამ ხო, რა მაინც ფსონს კლარისას დავდები. ნახოთ, რამდენად გამართლდება ჩვენი პროგნოზი. რაც შეეხება იმას, რომ საქართველოსში თუ ისურვებ და თუ წარმოგიდგენია ერთი დიდი гранდიოზული ხალხა კრიუში. ხო, ეხლა არ მიფიქრი აქამდე მაგაზე, მაგრამ ეხლა რომ დავფიქრდი, კარგი იქნებოდა გოგო. საქართველოს მხოლოდ ქალების შეჯაი როგორც აი ხარ. ხო. მაგაზეებში თორტადება ქალების შეჯიბრი რო იყოს. რატომაც არა, თავარია ბევრი გოგოები მოგროვდეთ. ხო. ცოტა ჭირს ხოლმე ხალხი. ხო, სამწუხაროდ მაგის ბედნიერება არ გვაქვს, რომ ცალკე ესე გამოყოთ ქალების შეჯიბრი, იმიტომ რომ მაგენი ქალი მოკრივი არ არის ჩართული. მაგრამ კარგი იქნება. ფოთა შორის მოდიან და მოდის თავობას ამაგიერო რომ მოიწეს. აი ძალიან ბევრს აბსურდული რომ მიიღონ მონაწილეობა და მე მიხარია ხოლმე, იმიტომ რომ აი ყველა წინა შოუებზე შენც ერთ ახალ გოგოს ეჩხუბეთ ეკლას. მერე იყო შემდეგი ახალი წვილი იყო, მერე კიდე ახალი წვილი იყო, ახალ-ახალი გოგოები ბევრი ჩაერთო გასულ წელს უკვე. და კარგი იქნება. საქართველოსიც და კიდე ბევრს აქვს სურვილი და ასე რომ ხო, შეიძლება ისეთი მასშტაბური არ იყოს ახლა როგორც ახლა როგორც ბრიტანეთში ამ ეტაპზე მაგ ხელას ვერ ჩავატარებ, მაგრამ არ არის გამორიცხული იღებს დადგეს. ხო, პატარა შოუ შეიძლება რომ გავაკეთ. დიდი სიამოვნებით ჩავერთები მეც და კი, დარწმუნებული ვარ რომ შენ შესაძლებელი როდესაც ჩვენ უნდა დაჩვენებდი. მოკლედ კრივიდან რომ ცოტა გადავინაცვლოთ, მე ვიცი რომ შენ გაქვს ძალიან აქტიური ცხოვრება კრივის გარეთ, რინგის გარეთ, ასე ვთქვათ. და ვიცი რომ გატაცებული ხარ, ასე ვთქვათ, მოტოციკლებით, ბაიკერობით. და მოგვიყევი შენი ჰობის შესახებ, რა გიყვარს ამ ბაიკერობაში, რას გაძლევს, რატო დაინტერესდი და ყველაფერი. რატო დაინტერესდი და ქალაქში ან სეინოვან მოძრაობის დროს როეს ჩამილდნენ და ამილდნენ და ის ბრამის მაღალი ის ხმარო აკრაპოვიჩის და ის ხმარო მომწონდა რა. მე რაღაც პერიოდი ხო ძალიან ისე უბრალოდ რაღაც პატარა მოპედი ვიყიდე. მე კიდე რაღაც ახალი თავობა ვიყიდე, მე კიდე რაღაც ან მოტოციკლეზე. შეგიძლია. ეს ხო ძალიან შეთრევა იცი სხვათა შორის რა. აქვს ადრენალინი? კი, ძალიან მაგარი. თორე ანუ ბავშვობიდან მინდოდა მე მანქანა რა, ყველას უნდა ეხა ის მას მანქანა უნდა, იმას უნდა, ის მე მანქანა მინდოდა და მე მოპედიდა რომ დავიწყე ეხა რა მანქანა. იმ საცობში მანქანა ჩავდგეია ზა მოტოციკლით რომ გაძრევი, გამოძრევი იქ მთაში, წახვალ იქ, წახვალ იქ, წახვალ ბუნებაში რა. კარგი არის ძალიან და ადრენალინს ძალიან მიყვარს რა, ვიღებ მაგ ადრენალინს. ზოგი შეგრძნებები არ გაკლია მოკლედ. ხო. ძალიან კარგი, მოკლედ მაგ შენს ჰობშიც გისურვებ წარმატებას, რაც თავარია უსაფრთხო მგზავრობებს. რომ ტრავმა არ მიიღო და მერე რომელიმე შეჯიბრი არ გამოტოვო. და ბოლო კითხვა, მინდა დაგესო შენ უკვე ერთ-ერთი გამოცდილი ქალი მოკრივე ხარ საქართველოში. რა შეგიძლია ურჩიო დამწებ მოკრივეებს, თუნდაც იგივე გოგოებს, როგორც ბიჭებს, ასე გოგოებს, თუნდაც იგივე შენ დარბაზელებს, როგორც თქვი, არიან თქვენ დარბაზში საკმაოდ გოგონებიც, ვინც დაინტერესებული არიან კრივით, რას ურჩევდი მათ? ურჩევდი პირველ რიგში, ანუ რასაც ფიქრობ, უფრო არის პრობლემა, არის სტერიოტიპი, რომ კრივი არ არის ქალის საქმე, ეს არის სისულელე, ყველა დიდი სისულელე, რაც ცხოვრებაში მოусმენია თავს. მოსურვებდი და ვეტყოდი იმას, რომ სისულელე არ არსებობს ქალის და კაცის საქმე, არის სპორტი, თუ გაქვს ინტერესი, იშხუბე ვიღაცის საუბარზე, რომ არ არის ბოქსი ქალის საქმე, არის ტყუილი. და უსურვებდი, რომ ჩაერთონ და მაგის გამო თავის სურვილი და ინტერესი გვერდზე არ გადადონ, იმიტომ რომ ვიღაცა რაღაცას ეტყვის. ანუ არა სისულელეა. ხო, მაგას არავის არაფერს ყურადღება. მაგასების შემთხვევაში, ავი, არ მგონია ეს პრობლემა იყოს ხო. ანუ ეგ არის ზუსტად სტერიოტიპი რა, რომ აი არ მინახავს მე ბიჭი, ვისაც აი უთქვამთ, რომ აკინდა ბოქსი. რატო? თუ გოგოს რა უნდა, მაშინ ბიჭს რა უნდა. ხო, გააჩნია ბიჭსაც, ვისაც არ შეუძლია და არ გამოსდის და შეიძლება გოგოც იყოს არ შეუძლია და არ გამოსდის. რომელიც
ძალიან ბევრი ბიჭს ძალიან მაგრად სცენს და საქმეზე რომ ხო, საქმეზე რომ მიდის. ასე რომ არ არის, რომ არ არის გოგოს საქმე კრივი. მოკლედ, მეც გეთანხმები, ყველა ადამიანს აქვს თავისუფალი არჩევანი. თავარია აკეთონ ყველა მის საქმე, რაც აბედნიერებს, რაც მოსწონს და რაც გამოსდის. ძალიან საინტერესო საუბარი იყო ნანა შენთან, მინდა გითხრა, მადლობა საუბრისთვის, გისურვებ წარმატებებს ისევ და ისევ შენს კარიერაში, ცხოვრებაში, შენს ჰობში. შენს დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრი წარმატებები კიდე წინ გელოდება შენი მიზანდასახულობით, შენი შრომის უნარიანობით, თქვენს ახალგახსნილ დარბაზში, რომელსაც აუცილებლად ვეწვევი. ბევრი დარწმუნებული ვარ, ბევრი კარგი მოკრივეც გაიზრდება და მოკლედ შენ და შენ დარბაზს და შენ მწვრთნელებს და ყველას მინდა უსურვო აქედან წარმატებები. დიდი მადლობა. რაც შეეხება ძვირფასო კრივის ქომაგებო, დღევანდელ ჩვენს გადაცემას იგი დასრულებულია. გვიყურეთ ყოველ შაბათს 19 საათზე ტელეკომპანია სეზონის ეთერში და აგერეთვე კიდევ ერთხელ გთხოვთ, რომ გამოიწეროთ YouTube-ის არხი Boxing Season და Facebook-ის გვერდი Boxing George. ეს ძალიან მნიშვნელოვანია ქართული კრივის პოპულარიზაციისათვის. მადლობა და მომიწევთ იმედია ახალ მომავალში მომიწევთ უკვე მსოფლიო ჩემპიონის ტიტულის სახელით. მომისალმები ეგრე, გთხოვთ მივესალმოთ მსოფლიო ჩემპიონს. მსოფლიო ჩემპიონის სტუდიაში. რატომაც არა. წარმატებები. ასევე წარმატებებს გისურვებთ თქვენ სფეროში. აიგეთ ბრძანება. გაიხარ.